მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გესაუბრებით სპორტკარების მწარმოებელ, იტალიურ ავტობრენდ ლამბორგინზე. ლამბორგინი, ძვირადღირებული სპორტული ავტომობილებისა და SUV-ების მწარმოებელი იტალიური ფირმა, მდებარეობს დაბა სანტა აგატა ბოლონეზეში, რომელიც ქალაქ ბოლონიას ეკუთვნის. დაბამ სახელწოდება მიიღო წმინდა აგატა სიცილიელის მიხედვით. კომპანია 1963 წელს დააარსა ფერუჩიო ლამბორგინიმ საკუთარი სატრაქტორო ფაბრიკის, ლამბორგინი ტრატორი SPA-ის შვილობილი კომპანიის სახით. ლამბორგინი საკუთარ კომპანიას 9 წელი ფლობდა. ამჟამად კომპანია ლამბორგინი ეკუთვნის აუდის, რომელიც თავისუფლი კონცერნ ფოლკსვაგენის შვილობილი კომპანიაა. აღმასრულებელი დირექტორი სტეფანო დომენიკალი, რომელიც 2008-2014 წლებში ფერარის გუნდის კაპიტანი იყო ფორმულა 1-ში. 2001 წელს კომპანიის შტაბინასა გაიხსნა ლამბორგინის ორსართულიანი მუზეუმი, სადაც წარმოდგენილია როგორც უახლესი, ისე ლამბორგინის ვინტაჟური მოდელები. მუზეუმი მდებარეობს ვია მოდენას 12 ნომერში, დაბა სანტა აგატა ბოლონეზეში. სანამ სპორტული ავტომობილების წარმოებას დაიწყებდა, ფერუჩო ლამბორგინი ტრაქტორების წარმოებელი იყო. გავრცელებული ინფორმაციით, მან ენცო ფერარის მისი ავტომობილებთან დაკავშირებით რჩევა მისცა, მაგრამ ენცომ უხეშად უპასუხა. ამაგი ფერუჩო ძალიან გააბრაზა და მან მიზნად დაისახა, რომ ფერარიზე უკეთეს ავტომობილებს გამოუშვეთ. ფერუჩო ლამბორგინი ნოვატორი ბიზნესმენი იყო, რომელმაც იტალიას სახელი გაუთქვა. მისი დამსახურებაა, რომ იტალიაში წარმოებული პროდუქცია დაფასებულია. ფერუჩო ლამბორგინი თავისი საავტომობილო კომპანიის მფლობელი მხოლოდ 11 წელს განმავლობაში იყო. კომპანია ავტომობილი ლამბორგინი 1963 წელს დააარსა ფინანსური პრობლემების გამო. 1970 წელს თავისი კომპანიის წილის 51% შვეიცარიელ ბიზნესმენს მიჰყიდა. 1974 წლამდე კი მის ხელდარჩენილი წილიც ბოლომდე გაყიდა. ფერუჩო ლამბორგინი 1983 წელს გარდაიცვალა. ეს იყო მეგობრებო ლამბორგინის მოკლე ისტორია, რადგან მისი ძირითადი ისტორიის გაგზელებანი არის მისი მოდელები. რაღაც გრანდიოზული და საინტერესო თემებით სავსე ისტორია ამ ბრენდს არ აქვს. ამ ბრენდის საოცრებები და გრანდიოზულობები თავად მისი მოდელებია. აქედან გამომდინარე მე ამ ისტორიას გავაგზელებ ლამბორგინის ერთ-ერთ ისტორიულ მოდელზე საუბრით, რომელიც გახლავთ ლამბორგინ დიაბლო. ლამბორგინი დიაბლო მადრიდში 1869 წლის 11 ივლისს ვერაგუას ჰერცოგის ძინვარე ხარსა და ტორიადორ ელჩიკორი შორის დაუნდობელი ბრძოლა გაიმართა. ცხოველი, ცნობილი თავისი დაუნდობლობით, არანორმალური ძალითა და ტანჯული ცხოვრებით, ისტორიაში დიაბლოს, ეგრეთ წოდებული ეშმაკის სახელით შევიდა. რა თქმა უნდა, ამ ყველაფერთან ერთად ჰერცოგის ხარი საკმარისად აგრესიული აღმოჩნდა იმისათვის, რომ ლამბორგინის სუპერკარის დასახელება განხვდარიყო. ავტომობილის დიზაინი შემუშავებული იქნა მარჩელო განდინის მიერ. დიზაინზე დაკომფორტზე მკვეთრი გავლენა, კერძოდ კი აგრესიული კუთხოვანი დეტალების ამოღება, განპირობებული იყო კრაისლერის მოთხოვნით, რომელმაც კომპანია 1987 წელს შეიძინა. მიზანი იყო შექმნილიყო უფრო ჰუმანური, კომფორტული, ნაკლებად მოძალადე და აგრესიული ავტომობილი, რომელიც საზოგადოების მაღალ ფენებში დისკომფორტის იმიჯს არ შექმნიდა. ეს ყველაფერი კრაისლერის ღრმა კომერციულ ოცნებებში დარჩა, რადგან წარმოებაში ჩაშვების შემდეგ უკვე ნათლად ჩანდა, რომ მარჩელო განდინიმ დიაბლოს სული მიყიდა, რადგან თავიდან ბოლომდე მისი სახელის წარმოშობის გაგრძელება იყო, როგორც ეშმაკი. ლამბორგინის ახალი სუპერკარი პუბლიკის წინაშე 1990 წლის 21 იანვარს მონტე-კარლოში, ჰოტელ დე პარიში წარსდგა. $240,000-ზე მეტი ღირებულების თაობაზე მომხმარებელს საკმაოდ სპარტანული ავტომობილი მიეწოდებოდა. ჩვეულებრივი აუდიო სისტემა, CD პლეიერი, მექანიკური არაელექტრო შუშისამწევები, რეგულირებადი, მაგრამ არაელექტრო სავარძლები და არავითარი ABS-ი. ამ ყველაფრის მიზანი დიაბლოს ისედაც მაღალი წონის შემცირება იყო. დამატებითი პაკეტები მოიცავდა ყიდველის სურვილით შეკერილ სავარძლებს, უკანა სპოილერს, საბარგოდ შემოდნებს და ექსკლუზიურ ბრიგატა საათს, რომლის ღირებულებას $10,500 შეადგენდა. ვეტიპის 12-ცილინდრიანი ძრავა, სუპერკარების ახალი სტანდარტული მოდელის კონსტრუქცია, უკანა წამყვანი და რა თქმა უნდა ცენტრალურ ძრავიანი ავტომობილი იყო. მისი ტექნიკური მახასიათებლები კი ასე გამოიყურება. ძრავა ლამბორგინის V12, მოცულობით 5.7 ლიტრი, ცილინდრზე 4 კლაპანი, სულ 48. კომპიუტერით კონტროლირებადი საწვავი შეფქვევის სისტემა, გადაცემათა კოლოფი, 5 ჩქარიანი მექანიკა, სიმძლავრე 499 ცხენის ზალა, მაბრუნებელი მომენტი 579 ნიუტონ-მეტრი, 0-დან 100 კმ/სთ, 4.1 წამში ჩქარდებოდა, მაქსიმალური სიჩქარე 328 კმ/სთ, წონა ტონა და 600 კგ. უკანა საჰაეროები კუზაუშია ინტეგრირებული, რომელთა მეშვეობითაც ჰაერი რადიატორებისაკენ და ძრავისაკენ მიემართება. უკანა ბამპერი კი უზრუნველყოფს ცხელი ჰაერის გამოდინებას 12 ცილინდრიანი ძრავის მიმდებარე სივრციდან. კარნიზის უკანა და წინა ბამპერების დამატებითი საჰაეროები აგრილებს უკანა და წინა მუხრუჭებს, რომლებიც დაფარულია 17-ინჩიანი ნახევრად ალუმინის OUZ-ის დისკებით და პირელის P0 საბურავებით.
Supercarში სხვადასხვა სახის მეტალია გამოყენებული, მგზავრების ადგილს იცავს გამაგრებული მეტალის კონსტრუქცია. Სხვა უზაოს ნაწილები კი მჩატელი თონი, ძირითადად ალუმინია. Ავტომობილის პარკირება მისი ფორმებიდან და უკანა სპოილერიდან გამომდინარე არ იყო ადვილი. Თუმცა წინამორბედივით კარების კონსტრუქცია იყო ჩვეულებრივი მახასიათებელი, რომელიც იღებოდა ზემოთ. Მაგრამ მაინც ახალი სუპერქარის ხილვადობა წინამორბედზე ბევრად უკეთესი იყო, რადგან თუნდაც იმიტომ, რომ უკანა ფანჯარას ძრავი აღარ ეფარებოდა. 1985 წელს ლამბორგინის ქარხანაში ლეგენდარული კონტაჩის შესვლაზე დაიწყეს ფიქრი. ავტომწარმოებლის V12-იანი სუპერქარების ხაზის ბოლო მოდელი უკვე საკმაოდ ძველდებოდა. შესაბამისად, ბაზარზე მოთხოვნა მას კვეთრად დაიკლა. მიუხედავად ამისა, პროექტი 5 წელი იმყოფებოდა დამუშავების პროცესში. მისმა ბიუჯეტმა კი შეადგინა 6 მილიარდი იტალიური ლირა. Diablo იყო ლამბორგინი და მიუხედავად ყველაფრისა, არამხოლოდ სახელი დაბალი, განიერი და უკიდურესად სწრაფი. Მისი ტოპ სპიდი 68 კმ/სთ-ით განისაზღვრა, თუმცა ნარდოსტრეკზე 140 კმ/სთ-ის განვითარებაშიც. მიღწეულ იქნა როგორც კონტექსტში შეცვლის მთავარი საბაბი, ასევე 120 კმ/სთ-ზე მაღალი მაქსიმალური სიჩქარის განვითარებაც. ასევე უმთავრესი მიზეზი, იტალიურმა სატანამ Ferrari F40 დაამარცხა და სუპერქარების ბაზარზე პირველი ადგილი დაიკავა. Bugatti AB110-ის და Jaguar XJ220-ის გამოსვლამდე. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, მაგრამ ლამბორგინის მოდელებზე საუბარი ამით არ დასრულებულა, რადგან მის მოდელებზე კიდევ ვერ ვისაუბრებთ. ეს მხოლოდ შესავალი იყო. ასევე მეგობრებო, ყოველთვის წაიკითხეთ ვიდეოს აღწერა, სადაც ეწერება თუ რა თემაზე ან რა მოდელზე იქნება შემდეგი ვიდეო. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. აბა დროებით, მომოვარ საინტერესო შეხვედრა.